საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით. დღეს ჩვენ ვიწყებთ პირველი მსოფლიო ომის შესახებ გაკვეთილს და ვისაუბრებთ ომის წანამძღვრებზე. ჩვენ როდესაც საუბრობდით გერმანიის გაერთიანებაზე, შევეხეთ 1870-71 წლების საფრანგეთ-პრუსიის ომს და აღნიშნეთ, რომ ამ ომში საფრანგეთის დამარცხება შედეგად მოყვა ქვეყანაში მონარქიული წყობილების დამხობა და რესპუბლიკის დამყარება, ხოლო პრუსიამ კი დაასრულა გერმანიის ეროვნული გაერთიანება და ამით შეიქმნა ერთიანი გერმანიის იმპერია. საფრანგეთიდან კონტრიბუციის მიღებისა და გერმანიის საოკუპაციო ჯარების გაყვანის შემდეგ ქვეყნის სამხედრო თუ ეკონომიკური რეაბილიტაცია მოსალოდნელზე უფრო სწრაფად მიმდინარეობდა, რაც ცხადია უკმაყოფილებას იწვევდა გერმანიისა და ოტო ფონ ბისმარკმა დაიწყო მზადება საფრანგეთის წინააღმდეგ ახალი ომისათვის. თუმცა ამჯერად გერმანიის ამისწრაფებას წინ აღუდგა ინგლისი და რუსეთი. თუ ეს ორივე სახელმწიფო მხარს უჭერდა თავის დროზე პრუსიას საფრანგეთის წინააღმდეგ ომში, ამჯერად თავიანთი სახელმწიფოების ინტერესებიდან გამომდინარე არც ინგლისს და არც რუსეთს აღარ აწყობდათ საფრანგეთის ხარჯზე გერმანიის შემდგომი გაძლიერება და გაფართოება. ამდენად ბისმარკმა დაიწყო უკვე პოლიტიკური ინტრიგების ხლართვა და გერმანიის გარშემო სამხედრო ბლოკის ჩამოყალიბება. 1879 წელს გერმანიასა და ავსტრია-უნგრეთს შორის, რომელიც თავის მხრივ ცდილობდა ძლიერი მფარველი მოკავშირის მოძიებას, დაიდო რუსეთის წინააღმდეგ მიმართული საიდუმლო შეთანხმება. ხოლო კარგად გამოიყენა ბისმარკმა საფრანგეთის კოლონიალური მისწრაფება, იგი წააქეზა ტუნისის დასაპყრობად, რითაც გამოიწვია ტუნისის გამო იტალიის უკმაყოფილება, ვინაიდან სწორედ იტალიასაც გააჩნდა თავის პრეტენზიები აფრიკის ამ ქვეყნის მიმართ. ამიტომ იტალიის მთავრობამ საიდუმლო წარმომადგენელი გაუგზავნა ოტო ფონ ბისმარკს, რომელიც თავაზობდა გერმანიას საფრანგეთის წინააღმდეგ საიდუმლო სამხედრო კავშირის შექმნას. თუმცა ბისმარკმა იტალიის წარმომადგენლებს განუცხადა, რომ გზა რომიდან ბერლინისაკენ ვენაზე გადიოდა. ანუ ეს იმას ნიშნავდა, რომ იტალია მიუხედავად ავსტრია-უნგრეთისადმი არსებული ტერიტორიული პრეტენზიისა, მე ვგულისხმობ სანავსადგურო ქალაქ ტრიესტს, მაინც უნდა შეერთებოდა გერმანიისა და ავსტრია-უნგრეთის სამხედრო კავშირს. 1882 წელს გერმანიასა და იტალიას შორის დაიდო საფრანგეთის წინააღმდეგ მიმართული საიდუმლო სამხედრო ხელშეკრულება. ასე რომ 1879-1882 წლებში ჩამოყალიბდა საიდუმლო სამხედრო ორგანიზაცია სამთა კავშირის სახელწოდებით. ამასთან ერთად ბისმარკი ყოველნაირად ცდილობდა არ დაეშვა გერმანიისა და მისი მოკავშირე სახელმწიფოების წინააღმდეგ რუსეთისა და საფრანგეთის დაახლოება. თუმცა ეს მაინც მოხდა და ამის საბაბი და მიზეზიც გახდა გერმანიასა და რუსეთ შორის დაწყებული საბაჟო ომი. კერძოდ, გერმანიამ გააძვირა საბაჟო გადასახადი რუსეთის მარცვლეულზე. საპასუხოდ რუსეთმაც გაზარდა ბაჟი გერმანიის სამრეწველო საქონელზე. ბისმარკის ხელისუფლებიდან წასვლის შემდეგ კი გერმანიის ახალმა ხელისუფლებამ გადაწყვიტა უხეში ზეწოლი დაემარცხებინა რუსეთი საბაჟო ომში და ვარი განუცხადა პეტერბურგს სესხის მიცემაზე. ამით ისარგებლა საფრანგეთმა, რომელმაც დაუყოვნებლივ გასცა სესხი რუსეთისათვის და სწორედ ამ დროიდან დაიწყო განსაკუთრებული დაახლოება რუსეთსა და საფრანგეთს შორის, რაც საბოლოოდ დაგვირგვინდა 1893 წლის საფრანგეთ-რუსეთის სამხედრო ხელშეკრულებით, რომლის საფუძველზეც რუსეთი იღებდა ვალდებულებას, დახმარებოდა საფრანგეთს იტალიასთან და გერმანიასთან მოსალოდნელ ომში, ხოლო თავის მხრივ საფრანგეთი პირდებოდა რუსეთს და ეხმარებოდა გერმანიასთან და ავსტრია-უნგრეთთან შესაძლო ომში. ამდენად 1893 წელს საფუძველი ჩაეყარა სამთა კავშირის საწინააღმდეგო მეორე სამხედრო პოლიტიკურ გაერთიანებას ანტანტას, იგივე სამთა შეთანხმებას. რაც შეეხება ინგლისის საერთაშორისო პოზიციას,
უკანასკნელს მიაჩნდა, რომ მას არ ჭირდებოდა საერთაშორისო პოლიტიკურ ასპარეზზე მუდმივი მოკავშირეები. Მას ჰქონდა მუდმივი ინტერესები და ამ ინტერესების შესაბამისად ამყარებდა იგი ურთიერთობას რიგ სახელმწიფოებთან. Გარდა ამისა, ინგლისი დარწმუნებული იყო, რომ თავისი კონტინენტური მდებარეობით და მსოფლიოში უძლიერესი საზღვაო ფლოტის წყალობით ნებისმიერ დროს, ნებისმიერი სახელმწიფოს თავდასხმის შემთხვევაში შეძლებდა თავისი სახელმწიფოს უსაფრთხოების დაცვას. Ხოლო უკიდურეს შემთხვევაში კი საომარ ვითარებაშიც შეძლებდა იგი ნებისმიერი, ასევე ნებისმიერი ძლიერი სახელმწიფოს მოკავშირეობას. Ამდენად, მე-19 საუკუნის დასაწყისისათვის დიდი ბრიტანეთი ახორციელებდა ეგრეთ წოდებული ბრწყინვალე იზოლაციის პოლიტიკას. Თუმცა მე-19 საუკუნის ბოლო მეოთხედისათვის ვითარება არსებითად შეიცვალა. Გერმანიამ სამრეწველო პროდუქციის წარმოებით მნიშვნელოვნად გაუსწრო დიდ ბრიტანეთს და დაიწყო უძლიერესი სამხედრო სახმელეთო და საზღვაო ძალების მშენებლობა. 1893 წელს გერმანიამ პირველი კოლონია დააარსა აფრიკაში. ამას მოყვა შემდგომი კოლონიური დაპყრობები აფრიკაში, ჩინეთსა თუ წყნარი ოკეანის აუზში. Სულ უფრო ცხადი ხდებოდა, რომ გერმანია ისწრაფოდა მსოფლიო ბატონობისაკენ და ეს სწრაფვა უსათუოდ დიდი ბრიტანეთის კოლონიური იმპერიის ხარჯზე განხორციელდებოდა. ამიტომ დიდი ბრიტანეთი იძულებული გახდა ვარი ეთქვა თავის ბრწყინვალე იზოლაციის პოლიტიკაზე და დაახლოებოდა თავის ისტორიულ მეტოქეს საფრანგეთს. 1804 წელს იაპონია რუსეთის ომში იაპონიის მარცხმა ცხადყო რუსეთის იმპერიის სამხედრო ეკონომიკური სისუსტე. პრაქტიკულად საფრანგეთი მარტო რჩებოდა გერმანიის პირისპირ. სწორედ ამით ისარგებლა ინგლისმა და მან საფრანგეთს შესთავაზა ეგვიპტის სანაცვლოდ მაროკო და მოკავშირეობა. 1804 წელს საფრანგეთსა და ინგლისს შორის ხელი მოეწერა ხელშეკრულება შეთანხმებას, რომელიც გულითადი შეთანხმების სახელით არის ცნობილი. ამ შეთანხმების საფუძველზე საფრანგეთმა ინგლისს დაუთმო ეგვიპტე, სანაცვლოდ ინგლისისაგან მიიღო მაროკო. Ასე რომ სამთა შეთანხმების სრულყოფისათვის საჭირო იყო ინგლისისა და რუსეთის დაახლოება, რაც იმ დროისათვის ძალზედ ძნელად მისაღწევი იყო, ვინაიდან მე-19 საუკუნის მეორე ნახევრიდან მოყოლებული ძალზედ სერიოზული ინტერესთა კონფლიქტი არსებობდა ინგლისსა და რუსეთს შორის აღმოსავლეთის საკითხში. Კერძოდ, ეს ინტერესთა კონფლიქტი სამ მიმართულებით ვრცელდებოდა. ეს იყო შორეული აღმოსავლეთი, ჩინეთში მანჯურიის საკითხი, შუა აღმოსავლეთი, კერძოდ ცენტრალური აზია, ავღანეთი და ირანის საკითხი და ეგრეთ წოდებული აღმოსავლეთის საკითხი, კონკრეტულად ოსმალეთის იმპერიის გაყოფის საკითხთან დაკავშირებული წინააღმდეგობები. Მოკლედ, როგორც უკვე აღვნიშნეთ, საჭირო იყო რუსეთისა და ინგლისის დაახლოება, თუმცა პირველ ეტაპზე ეს ვერ ხერხდებოდა. 1804 წელს იაპონიის მიერ რუსეთის დამარცხება გამოაცოცხლა მთელი აზიის კოლონიური სახელმწიფოები. მოხდა პრეცედენტი და პატარა ქვეყანამ დაამარცხა ძალზედ დიდი კოლონიური იმპერია რუსეთი. ამით კოლონიურ ქვეყნებს შეექმნათ იმედი, რომ ისინი მათი ბრძოლა თავიანთი მეტროპოლიების წინააღმდეგ ნამდვილად გამოიღებდა შედეგს და დაიწყო ეროვნგამათავისუფლებელი მოძრაობა აზიის თელრი კოლონიურ ქვეყნებში. ამან დიდი შეშფოთება გამოიწვია დიდი ბრიტანეთის და დიდ ბრიტანეთის გარკვეული შიში გადაედო რუსეთსაც და აი ამ საერთო ინტერესმა გამოიწვია ორი სახელმწიფოს დაახლოება. გარდა ამისა, ინგლისისათვის უკვე იაპონიის მიერ დამარცხებული რუსეთი აღარ წარმოადგენდა სერიოზულ მეტოქეს და ამიტომაც აი ამ მდგომარეობამ ხელი შეუწყო 1907 წელს რუსეთსა და ინგლისს შორის ხელშეკრულების დადებას. ამ ხელშეკრულების საფუძველზე გადაწყდა საკითხი, კერძოდ ცენტრალური აზია დარჩა რუსეთს, ავღანეთი კი ინგლისს, ირანი სამსაოკუპაციო ზონად დაიყო, კერძოდ ჩრდილოეთ ირანში რუსეთის გავლენა დამყარდა, სამხრეთ აღმოსავლეთ ირანში კი ინგლისის, ხოლო ცენტრალურ ირანი ნეიტრალურ ზონად გამოცხადდა. რაც შეეხება მანჯურიის საკითხს, ეს პრობლემა ინგლისმა თავის ასარგებლოდ გადაწყვიტა, ვინაიდან მან შესძლო იაპონიის დახმარებით
საუბარი არის 1904 წლის რუსეთ-იაპონიის ომზე. Ფაქტიურად სამხრეთ მანჯურიიდან და სამხრეთ სახალინიდან რუსეთი გამოაძევა. ხოლო რაც შეეხება შავი ზღვის სრუტეების საკითხს, ამასთან დაკავშირებით ქართულ და ინგლისსა და რუსეთ შორის საერთო ენის გამონახვა. Თუმცა 1907 წელს რუსეთსა და ინგლის შორის დადებული ხელშეკრულების საფუძველზე უკვე მთლიანად შეივსო და ჩამოყალიბდა სრულყოფილი სახით ანტანტა, იგივე სამთა შეთანხმება. Практикулат უკვე ჩამოყალიბებული იყო ორი ურთიერთდაპირისპირებული სამხედრო პოლიტიკური ბლოკი სამთა კავშირისა და ანტანტის იგივე სამთა შეთანხმების სახით. Საჭირო იყო ახლა მხოლოდ საბაბი ომის დასაწყება და საბაბი ძალიან მარტივად გამოინახა. 1914 წელს სარაევოში სამხედრო მანევრებზე დასასრებად ჩავიდა ავსტრია-უნგრეთის ტახტის მემკვიდრე ერცჰერცოგი პრინცი ფერდინანდი თავის მეუღლესთან ერთად. სერბეთის პირველი პირების უშუალო ჩარევით დაიგეგმა ტერორისტული აქტი პრინც ფერდინანდის წინააღმდეგ და ამ ტერორისტული აქტის განხორციელება თავის თავზე აიღო ერთ-ერთი საიდუმლო ორგანიზაციის წევრმა, სტუდენტმა გავრილო პრინციპმა. 1914 წლის 28 ივლისს მოჰყვა ავსტრია-უნგრეთის მხრიდან ულტიმატუმის წაყენება სერბეთის წინააღმდეგ. ეს ულტიმატუმი, რომელიც ავსტრია-უნგრეთმა წაუყენა სერბეთს, ამ სახელმწიფომ განახორციელა გერმანიის იმპერატორის ვილჰემ მეორეს მოთხოვნით. Სწორედ რომ გერმანია ცდილობდა სარავოს მკვლელობა გამოეყენებინა ომის დასაწყებად. Და აი რუსეთის მფარველობის ქვეშ მყოფმა სერბეთმა თანხმობა განაცხადა ავსტრია-უნგრეთის მიერ წაყენებულ მოთხოვნებზე, მიუხედავად იმისა, რომ ეს ულტიმატუმი მნიშვნელოვნად ლახავდა მის სუვერენიტეტს, მაგრამ ავსტრია-უნგრეთმა არადამაკმაყოფილებლად მიიჩნია სერბეთის პასუხი და 1914 წლის 28 ივლისს სერბეთის წინააღმდეგ დაიწყო საომარი მოქმედებები. ივლისის საომარ მოქმედებებს ჯაჭვური რეაქცია მოჰყვა აგვისტოში. რუსეთის სამხედრო მზადებას, საყოველთაო სამხედრო მობილიზაციას გერმანიამ ომის გამოცხადებით უპასუხა. ხოლო რუსეთის წინააღმდეგ ომის დაწყებას მოჰყვა საფრანგეთის ჩართვა ომში და გერმანიის მხრიდან საფრანგეთისათვის ასევე ომის გამოცხადება. გერმანიის მიერ თავის ჯარების ბელგიაში შეყვანის შემდეგ კი ინგლისის ჩაერთო ომში და ინგლისმა გერმანიას გამოუცხადა ომი. პრაქტიკულად დაიწყო პირველი მსოფლიო ომი, ხოლო ამ ომის სამხედრო პერიპეტიების შესახებ ჩვენ მომდევნო გაკვეთილზე ვისაუბრებთ. მადლობთ ყურადღებისთვის.